მე მინდა ერთი მნიშვნელოვანი განცხადება გავაკეთო. საქველმოქმედო აქციაში გამომიწვია ტელეკომპანია დიას დირექტორმა ქალბატონმა მაია ტატულაშვილმა. მე ვიღებ ჩემის მხრივ ამ გამოწვევას და ვიწვევ ასევე ჩემს მეგობრებს. ვიწვევ სრულიად დიას როგორც ერთ ადამიანს. მემონტაჟიდან დაწყებული უკანასკნელი ოპერატორით დამთავრებული. ანუ ჩვენც ვერთიანდებით რა. თავისთავად. ჩვენც ვიწვევ ჩემს მეგობარს გიორგი ავლახაშვილს. ვიწვევ საჩხერის ჩიხურას სპორტულ დირექტორს. ასევე ჩვენს მეგობარს ბერიკა შუკაკიძეს და საფრანგეთში საქართველოს ელჩს ქალბატონ ეკა სირაძეს. თქვენ გაქვთ 24 საათი. აბა თქვენ იცით. მიკროფონი. არ ქნა ბიჭო თორე საშიება შეგიქმნს. ნუ იცი მიკროფონი. სახლში შეიძლება აღარ შემოშალო. არ გავიწოც. ვერა დამიგე. მოდი. ეხლა გაგრძელე. გადაცემა გავაგრძელე. ეს აი ეს გავწმინდოთ. სული.